საქართველოს რეფორმების ასოციაცია მაგალითად მუშაობდა მასწავლებლებთან და სწორედ მათი მხრიდან იყო დასმული საკითხი, რომ მათ სჭირდებოდათ დამატებითი მასალები, დამატებითი ინფორმაცია იმისთვის, რომ შემდგომ მათ მოსწავლეებისთვის მიეწოდებინათ ინფორმაცია. შესაბამისად, მიუხედავად იმისა, რომ ფორმალურად გარკვეულწილად ასახულია კურიკულუმში ჯერ ერთი საათები, რომელიც ამ საკითხს ეხება, სავარაუდოდ ძალიან მცირეა და მეორეც, თავად პედაგოგებს აქვთ პრობლემა საკმარისი მასალების, საკმარისი ცოდნის იმის, რომ შემდეგ უკვე თავად მოსწავლეებს გადასცენ ინფორმაცია. რა თქმა უნდა, მდგომარეობა კიდევ უფრო რთულია ასაკოვან და ზრდასრულ მოსახლეობაში, რომელთათვისაც მაგალითად ინტერნეტი, თანამედროვე ტექნოლოგიები, სოციალური მედია და ასე შემდეგ დიდი სიახლეა. შესაბამისად, მათ კიდევ უფრო ნაკლები უნარჩვევები აქვთ იმის, რომ განარჩიონ დეზინფორმაცია სიმართლისგან და რა თქმა უნდა, იგივე ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ პუნქტებში და არეალებში განსაკუთრებული პრობლემა არის ის, რომ მათ ქართულ ენაზე მიწოდებული ინფორმაცია, რა თქმა უნდა, უფრო რთულად ახსაქმელია მათთვის და ქართული მედიაც და რა თქმა უნდა სახელმწიფოც ნაკლებად არის ჩართული იმაში, რომ უზრუნველყოფილი იყოს მათთვის გასაგებ ენაზე ხშირი და სწორი კომუნიკაცია მათთვის საინტერესო საკითხებზე. ეს კორონავირუსის ვაქცინა იქნება თუ მაგალითად ყარაბაღის ომში მიმდინარე პროცესები, თუ საქართველოს პოზიციები რას აკეთებდა, რას ატარებდა და ტვირთები საით მიდიოდა ან არ მიდიოდა, ეს იყო რა თქმა უნდა ჩვენი ჩავარდნა, რომ საკმარისად ვერ მივაწოდეთ ინფორმაცია ჩვენს თანამოქალაქებს.